გასმოვანი სისტემა მოსახლეობის 80%-ის პრობლემაა და თითოეული თქვენთაგანი, ვისაც ეს გაგივლიათ, როგორც მე, 20 წლის ასაკიდან, ზამთარიც ძალიან არ მოწონს, იმიტომ რომ სიცივეა. და მინდა გაგახაროთ, რომ პროდუქტი გერმანული წარმოების, რომელიც შეიცავს ჰიალურონს, რომლითაც საზრდო სითხე წარმოიშვება და ხონდროიტინს, რომლითაც ხრტილოვანი ქსოვილი შენდება, საბედნიეროდ გაგვიკეთეს საახალწლო საჩუქარი და ფასდაკლება რჩება 12 იანვრის ჩათვლით. ამიტომ გადავწყვიტეთ დღეს 4 იანვარს თბილისის დროით 16 საათზე ჩემ პირად Facebook გვერდზე შორნე ედიშერაშვილი ვისაუბროთ თემებზე, რა ჭირდება ძვალსახსოვან სისტემას აღდგენისათვის. რჩევები ნუტრიციოლოგისგან. ასე რომ ვისაც აქტუალურად გიდგათ ეს პრობლემა, ან პროფილაქტიკურად გაინტერესებთ რა აკეთოთ, შემომიერთდით, ძალიან საინტერესო ინფორმაცია.